ის ემოციები, რაც ბავშვობაში მეუფლებოდა მისი ნაწარმოების საკითხვის დროს, დღესაც მახსენდება. მინდა რომ ამ ემოციებით გაიზარდნენ ჩვენი მომავალი თაობები, ჩვენ აქ სკოლის მოსწავლეები ნახეთ, სხვადასხვა კლასის და ეს განცდა, ეს სიკეთე, ეს სიყვარული, ის ყველაფერი მძაფრი გამოხატულებით, რაც მის ნაწარმოებებში უნდა იყოს ყველა ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი და აღზრდა და ამ კუთხით გაძლიერება ჩვენი ქართველი ერის იქნება ალბათ ყველაზე შთამომჟდავი. ძალიან დიდი საჩუქარი მიიღო ქალაქმა უანგაროთ, კარგი დიდებული ხელოვანისგან, ბატონი გიორგი ჩალაძისგან და აი ამ სკვერს შეემატა ჩვენი ბუმბერაზი კლასიკოსის, მსოფლიო დონის კლასიკოსის, ვაჟა ფშაველას, აი ძალიან ლამაზი ძეგლი. მინდა კმაყოფილებით აღვნიშნო, რომ ამ ღონისძიებას ესწრება არამარტო შემოქმედებითი ინტელიგენცია, არამედ პატარები, თაობა, რომელმაც უკვე იცის ვაჟა ფშაველას სიბრძნე და ფილოსოფია და მე მოხარული ვარ, რომ ვაჟა ფშაველა ყოველთვის აქტუალურია და ვაჟა ფშაველა იქნება ყოველთვის აქტუალური საქართველოში და სასიამოვნოა, რომ ამ ღონისძიებას დღეს ვაჟა ფშაველას პირდაპირი შთამომავალი ესწრება ქალბატონი ლელა რაზიკაშვილი და უერთდება ჩვენს ბედნიერებას. კოსმიური მოქალაქე გახდა რუსთავ ქალაქელი დღეს. და ვაჟას აქვს ესეთი თვისება, როცა მიდის ის ადამიანთან, მიაქვს სიკეთე, სინათლე და ყველა ადამიანური თვისება, რითაც ადამიანი ადამიანურობას ინარჩუნებს. და როცა ეს ადამიანი მოვიდა თქვენთან რუსთავში, რამდენმაც არ უნდა გაიაროს, მის გვერდით ყველას გაახსენდება ის სინათლე, სიკეთე და ადამიანობა და უფრო მეტი ადამიანი გახდება. ამიტომ გილოცავთ ამ სინათლის წყაროს შემოსვლას, კიდევ ერთ წყაროს შემოსვლას რუსთავში.